გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ჩვენ YouTube არხს. დღეს თქვენ ესაუბრებით გიორგი გოგბერაშვილს, G.G ინიციალებით და ირაკლი ზედგენიძეს. მოკლედ, დღეს არის ჩვენი მეორე დღე გერმანიაში. გუშინ საღამოს ჩამოვედით. გუშინაც კაი ამინდი იყო რა. დღესაც კაი ამინდი დაგვემთხვა. და დღეს სავარაუდოდ გავალთ აუზზე ხუთისთვის. ხუთისთვისაც შემოგთავაზეთ, მაგ მომენტშიც გადავიღებთ კადრებს, იმიტომ რომ ძალიან კაი ტანზე ვარ და უნდა ჩავსვა რა. მოკლედ, გამიმწქვენი. Good boy. ხო, მესმის რომ ეს ჩვენი პირველი აი ვიდეოა და რაღაც და ცოტა გაქაჩვა დაგვჭირდება, მაგრამ აი ახლა აი ამ ფერად კანიანს რო უყურებთ. ეს ფერად კანიანი გავა კადრიდან და აქ დაგვიჯდება ვიღაც ცნობილი იუთუბერი რა. ამიტომ ეს ადგილი ყოველთვის თავისუფალია ხალხისთვის, რომელიც გვევასება. რაღაცა დომენიკ მანგო და ეგეთი ტიპები არ მოვლენ აქ. გადამღები რაღაცას მაინც დომენიკ მანგო ევასება ეტყობა და მე კი არ დამივიწყებია საყურე რო გეკეთა. მოდი კაი რახან პირველი გადაცემა და სტუმრები არ გვყავს, გავესაუბროთ ბატონ ირაკლის. გამარჯობა ბატონო ირაკლი. რას ფიქრობთ, როგორ განვითარდება ჩვენი გერმანიაში ყოფნის ეს პერიოდი? Guten Morgen. აქ დაგვიჯდება შემდეგი ჩვენი სტუმარი, გვინდა იყოს გიორგი კალატოზი და საეჭვო კაცი, ერთ-ერთი მაინც. თუ ეგენი არ გამოვა, აჩი მაინც მოვიდეს. აჩი ძალიან გვევასება. დღეს დილით ვიყავით გასულები, დამიკავე რა. Good boy. დღეს დილით ვიყავით გასულები მარკეტში. ეგ კადრები ვერ შემოგთავაზეთ, მაგრამ აუცილებლად მაგასაც შემოგთავაზებთ ხვალისთვის. გამიმწქვენი. აუ, პროდიუსერი მანიშნებს ჩემი ნიჭის გამო ნიჭი გაგაგებინოთ. ეს ბევრს არ შეუძლია. უბრალოდ ბოთლზე კონცენტრირება რომ მოახდინოთ. ეს პატარა ნიჭი. ფილოსოფიას? ამ ბოთლზე გამახსენდა. ეს ლუდი მართლა მწყინს რო პლამომერი ასე Paulaner make this shit. ძალიან კაი ლუდი არის. ყოველ შემთხვევაში საქართველოში კაი ლუდი იყო. აქ არ ვიცი რა იტაკა. ჩვენმა გადამღებმა, რომელიც გერმანიაში უკვე არაერთხელ არის ნამყოფი. ვა ეს ლუდი არ გამისინჯავ ჯერ პირველად ვხედავ და დავითრიოთ. ყველაზე დიდი ასოებით ამას რაც აწერია არის 0.0 ალკოჰოლ. ამ ალკოჰოლ ლუდებს სავარაუდოდ ეს ფერადკანიანი გაანადგურებს. გოხსენი. ბოხჩი. არ ვიცი რა, ოპა, ტელეფონი დარჩა ჩვენს ფერადკანიანს. დავუტოვოთ ერთი თეთრი ფოტოებით.